ჩვენ საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ საქართველოს სწორ გზაზე დგას. არაერთმა ლიდერმა ისაუბრა ღირებულებებზე. აღსანიშნავია ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის გამოსვლა. ღირებულებებს, რომელიც ის შეეხო, ჩვენ ბოლო წლებია ამ პრინციპებს ვიცავთ. ეს ეხებოდა ქვეყნების ეროვნულ ინტერესებს, სუვერენიტეტს, კულტურის დაცვას, საკუთარი ქვეყნების პირველ ადგილზე დაყენებას. და გენერალურ მდივანთან, ბატონ გუტერეშთან შეხვედრა და მანაც აღნიშნა, რომ ძალიან დიდ ზეწოლას გაუძელით და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესეთი სწორი გზა გაქვთ არჩეული საქართველოს მშვიდობის, სტაბილურობის და განვითარების. პირდაპირ მითხრა, რომ ეს გზა მე დარწმუნებული ვარ, რომ მიგიყვანთ ქვეყნის გაერთიანებას. აი ეს იყო ჩემთვის ძალიან სასიამოვნო მოსასმენი.